აქ და ახლა სრულად უერთდები ჩემს ქალურ საწყისს. ჩემში ყველაფერი ნამდვილი ხელოვნებაა. ჩემი სხეული, ჩემი მოძრაობები, ჩემი ხმა, ჩემი საუბარი, ჩემი ენერგია. ჩემი სილამაზე და ქალურობა მაძლევს პრივილეგიას ცხოვრებაში და მე მას ვღებულობ მადლიერებით. მე საბედისწერო ქალი ვარ და ეს ფაქტია. მე მომწონს შეგრძნება ჩემი მიხრა-მოხვრის სიარულისას. მე მსუბუქი და ქალური სხეულის ენა მაქვს. ჩემი სხეულის ენა მომნუსხველია, რასაც არ უნდა ვაკეთებდე. მე ვავსებ ნებისმიერ სივრცეს ჩემი ძლიერი ქალური მყოფობით, სადაც არ უნდა ვიყო. მე გარემოცული ვარ მამაკაცების ყურადღებით. მე ვუშვებ ყველა აზრს და ვეხსნები სიამოვნებას და ტკბობას. მე ვნელდები და ვიძირები ჩემი სხეულის შეგრძნებებში დღის განმავლობაში. მე დარწმუნებული ვარ ჩემს თავში და ჩემს ქალურ ძალაში. მე გარემოცული ვარ ყურადღებით და პატივისცემით. მე ვღებულობ სამყაროსგან საჩუქრებს სიამოვნებით. სიყვარული მე მხდის უფრო ლამაზ და ქალურს. მე ვგრძნობ ჩემს თავს უსაყვარლესად, ძვირფასად და დაცულად. მამაკაცები ხედავენ ჩემში ქალს, რომელიც ღირსია ყველაზე ლამაზი სიყვარულის. მამაკაცები ჩემს ცხოვრებას უფრო კომფორტულს ხდიან. ჩემს გვერდით მამაკაცები ამჟღავნებენ საუკეთესო თვისებებს. მამაკაცები ჩემს მიმართ გოლოხვები არიან. მე ღირსი ვარ პატივისცემის და სიყვარულის. მე ღირსი ვარ ერთგული და მზრუნველი მეორე ნახევრის, რომელიც თავისი სიყვარულით გამანებივრებს. და ნაკლებზე მე არ ვარ თანახმა. მე გარემოცული ვარ აღფრთოვანებით და ზრუნვით ყოველ დღე. მამაკაცები ყოველთვის მზად არიან დამეხმარონ და დამიცვან. მე ღირსი ვარ ჯანსაღი და ბედნიერი ურთიერთობების. ჩემი ძლიერი, ჯანმრთელი ქალური ენერგია იზიდავს ჩემს ცხოვრებაში მამაკაცს, რომელიც იჩენს ზრუნვას, რომელსაც აქვს გამოხატული ჯანმრთელი კაცური ენერგია. მამაკაცებთან ურთიერთობისას მე ვრჩები ჩემი თავი. მე ვუყვარვარ უბრალოდ იმიტომ, რომ მე ვარ. ყოველ დღე მე ვღებულობ კომპლიმენტებს. ყოველ დღე მე ვღებულობ შეხსენებას იმაზე, რომ მე ვარ პრიორიტეტი. მე ვასხივებ ქალურობას და მომხიბვლელობას. მე მიყვარს და ვუყვარვარ გულწრფელად და ორმხრივად. მე ქალური, მიმზიდველი და მომხიბვლელი ვარ. მე მარტივად მომდის მადლი და საჩუქრები კაცებისგან და სამყაროსგან. მე ვუშვებ კონტროლს გონებიდან და დაძაბულობას სხეულიდან, აქ და ახლა. მე ღიად და თავისუფლად ვავლენ ჩემ ქალურობას ყოველდღიურობაში. მე შემიძლია საუბრის გაბმა ნებისმიერთან. ეს გამომდის ბუნებრივად და თავისუფლად. მე უსაფრთხოდ ვარ. მე ვცხოვრობ აქ და ახლა. მე შემიძლია საუბარი თვალებით. მე შემიძლია თვალებით მოხიბლვა. მე შთავაგონებ ჩემი მყოფობით. მე ვიმყოფები სიყვარულის და მადლიერების ვიბრაციებზე. მე ვფლობ ძლიერ ქალურ ენერგიას და ეს ფაქტია. ჩემი ძლიერი ქალური ენერგია ჩემს ცხოვრებას ხდის უფრო ნათელს და კომფორტულს. მე ვამაღლებ ჩემი ნორმის დონეს აქ და ახლა. მე ვღებულობ ჩემს ფიქრებს და გრძნობებს, რანაირებიც არ უნდა იყოს ისინი. მე ვღებულობ ჩემს თავს ყველანაირ ხასიათზე და მდგომარეობაში. მე მშვენიერი ვარ. მე ვგრძნობ ჩემს თავს სასურველად და საყვარლად ყოველ დღე. მე ვქმნი ატმოსფეროს, რომლისკენაც მიელტვიან ადამიანები. მე კონტაქტში ვარ ჩემს ემოციებთან და ჩემს გრძნობიარე ბუნებასთან. მე ვიჩევ თანაგრძნობას საკუთარი თავისადმი და გარშემომყოფებისადმი. მე ვღებულობ ჩემს თავს ისეც, როგორიც ვარ, უპირობოდ. მე მაქვს ჩემი ქალური რიტუალები, რომლებიც მაღლა წევენ ჩემი ენერგიის დონეს. მე ინტუიციური ვარ. მე ვენდობი ჩემს შინაგან ხმას.